მოგესალმებით, ეთერში რაღაცა მოყვის აქცენტი, მე თემოინას არიცია ვარ, უფლებადამცველი ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებების საქართველოს წინააღმდეგ ნიასმინის პანსიონის 57 აღსაზრდელის სახელით გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტში შეტანილი საქმე მოიგო. კომიტეტმა დადგინა, რომ ნინოწმინდის პანსიონში დარბა ბავშვთა ფუნდამენტური უფლებები, სახელმწიფოები არ გადადგა საკმარისი ნაბიჯები იმისთვის, რომ უზრუნველყო ბავშვთა უფლებების დაცვა. აღნიშნულზე ვრცლად ვისაუბრებ ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად, პარტნიორობა ადამიანის უფლებების იურისტთან ანა თავხელიძესთან ერთად. მოგესალმებით ანა, მადლობა რომ გვერთვებით. პირველ რიგში მინდა გითხოთ, ასე ვთქვათ, მოკლედ რომ შევაჯამოთ და გავხსნით ჩვენს მენეს სამაყურებელს, რა საკითხზე მიმართეთ თქვენ გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტს და ასე ვთქვათ, რა იყო თქვენი ძირითადი მოთხოვნა, რაზეც დაგეგმაყოფითად წერჩი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. 2021 წლის აპრილში საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი მოვლენები განვითარდა ნინოწმინდის პანსიონში. კერძოდ გასაჯაროვდა ინფორმაცია, რომ სახალხო დამცველის აპარატს არ ჰქონდა შესაძლებლობა ბავშვების მდგომარეობის მონიტორინგი განეხორციელებინათ. ასევე გაჩნდა დასაბუთებული ვარაუდი, რომ იქ სისტემატურად ჰქონდა ადგილი ბავშვების მიმართ არასათანადო მოპყრობას და მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო უწყებებისთვის ამ ფაქტების შესახებ ინფორმაცია ცნობილი იყო, ჩვენ ყველა ზომა გამოვიყენეთ PHR-ის იურისტებმა იმისთვის, რომ ქვეყნის შიგნით მიგვეღწია ამ შემთხვევაზე ეფექტური რეაგირება განხორციელებულიყო სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა უშედეგოდ. მას შემდეგ, რაც ამოწურეთ ქვეყნის შიგნით ყველა ბერკეტი, ჩვენ ამ ბავშვების ინტერესების დასაცავად, იქ არსებული მდგომარეობის შესაფასებლად, სახელმწიფოს მხრიდან რეაგირების ეფექტურობის შესაფასებლად, მათ შორის მიმართეთ გაეროს ბავშვის უფლებათა კომიტეტს და მოვითხოვეთ მთელი რიგი დარღვევების დადგენა. რამდენიმე დღის წინ გამოვიდა გადაწყვეტილება ნინოწმინდის პანსიონის საქმესთან დაკავშირებით. კაიროს ბავშვის უფლებათა კომიტეტმა დაადგინა, რომ იქ ადგილი ჰქონდა ბავშვთა უფლებების სისტემატურ დარღვევას. ისაუბრა და მიუთითა არაერთი უფლების დარღვევაზე, როგორიც არის ბავშვის საუკეთესო ინტერესების პრიორიტეტულობა, ბავშვების მოსმენის უფლების რეალიზების ვერ განხორციელება, რომელიც ეხებოდა მათ შორის გამოძიების პროცესში ბავშვების თავისუფალების გამოვლენის არარსებობას, ასევე ეხებოდა ძალადობის განთავის უფლებას და წამებას, რაც მთავარია, რომ ის ქმედებები, რასაც ბავშვები აღწერდნენ, ის ბავშვები, ვის ინტერესებსაც ჩვენ წარმოადგენდით, ვის ნაამბობის შეაგროვა და მოიპოვა სახალხო დამცველის აპარატმა იმ დროისათვის, დამაჯერებელი მტკიცებულება იყო კომიტეტისთვის, რომ შეეფასებინა წამებად. გაშეგახსენებთ, რომ ეს ძალადობის ისეთი შემთხვევები იყო, როგორიც არის საზღვრების შეზღუდვა, როგორიც იყო ფიზიკური ძალადობა, ცემა, ცივი წყლის გადავლება, სველ მდგომარეობაში, საწოლში გარკვეული დროის განმავლობაში დარჩენა, იძულება, რომ გარკვეულ პოზაში უმოძრაოდ მდგარიყო ბავშვი, თვალების ახვევა, ნაჭრების გამოყენებით და ამ ფორმით ჩაძინების იძულება, მათ შორის არის ფსიქოტროპული მედიკამენტების მიწოდება ბავშვისთვის, იმისთვის, რომ ბავშვების აქტივობა შეემცირებინათ და მარტივად მართვადი ყოფილი იყვნენ ბავშვები. ყველა ეს შემთხვევები შეფასდა როგორც ბავშვების მიმართ წამება და სახელმწიფოს დაავალა ამაზე რეაგირება. გარდა ამისა, იმსჯელა კომიტეტმა, რომ მონიტორინგის განხორციელებაში სახელმწიფოს ჰქონდა ჩავარდნა სულ მცირე ორჯერი, თქვა, სახალხო დამცველის აპარატის სახალხო დამცველის წარმომადგენელი შეიზღუდათ უფლება, რომ შესულიყვნენ და შეეფასებინათ იქ არსებული მდგომარეობა. ასევე ჩაიჭრა სახელმწიფო ეფექტური გამოძიების ნაწილში, იმიტომ რომ პირველად ნინოწმინდის პანსიონში შესაძლო ძალადობის შესახებ, იქ ბავშვთა უფლებების დარღვევის შესახებ ინფორმაცია 10 წლის წინ ჰქონდა სახელმწიფოს და 10 წლის შემდეგაც ის პირველი სისხლის სამართლის საქმე მიმდინარე არის და არ დამდგარა რაიმე შემაჯამებელი შედეგი, რაც რა თქმა უნდა უარყოფითად შეაფასა კომიტეტმა. ასევე იმსჯელა, რომ ანგარიშვალდებულების ნაწილში დაირღვა სახელმწიფოს მხრიდან ბავშვთა უფლებები, იმიტომ რომ ის ძალიან მაღალი საჯარო ინტერესის მქონე საქმე იყო და საზოგადოების ინფორმირება მათ შორის არ ენია სახელმწიფოს და არ უგრძნია თავი ანგარიშვალდებულად, მათ შორის ამ ბავშვების მიმართაც. შესაბამისად, ამ უფლებების დარღვევა წამების მუხთან ყველაზე მძიმე მუხლი სწორედ ეს არის, ამიტომ წამებად შეფასდა ეს ყველაფერი, დაადგინა გაეროს
ბავშვის უფლებათა კომიტეტმა. ასევე იმსჯელა, რომ პროცედურული უფლებების დარღვევას ჰქონდა ადგილი ძალადობისგან დაცვის კონტექსტში, ანუ ორ ნაწილში დაადგინა ძალადობისგან დაცვის უფლების დარღვევა. ერთი, რომ ბავშვები, რომ სახელმწიფოს კონტროლქვეშ იმყოფებოდნენ და იქ წამებას დაექვემდებარნენ, ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფომ ჩაიდინა ეს ქმედება. ამას უწოდება სამართლებრივად. როდესაც გამძიება დაიწყო, არ გამოიძიეს ეს საქმე სათანადოდ დღემდე მიმდინარე საქმეს და კონკრეტულ პროცედურულ დარღვევებზე აღნიშნა. პირველი მიუთითა, რომ დაზარალებულად არ აღიარეს ბავშვები, მხოლოდ ერთი პირი არის მსხვერპლად აღიარებული. ჩვენ ადვოკატებს არ მოგვეცა შესაძლებლობა წვდომა ქონოდა სისხლის სამართლის საქმის მასალებზე. ბავშვებს შეეზღუდათ ადვოკატის ყოლის უფლება. მათი პირველი შემხედვა პოლიციასთან, ექსპერტიზასთან იყო ადვოკატის მონაწილეობის გარეშე და გარემო რა გარემოშიც მათთან მიმართებით ტარდებოდა საგამოძიებო მოქმედებები და საპროცესო მოქმედებები არ იყო ბავშვზე მათ შორის. აი, ძალიან მძიმე შემთხვევები აღნიშნეთ თქვენ, რა სახის ძალადობის პრობლემასაც იყენებდნენ ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონში. და როგორც კომიტეტი აღნიშნავს, იმის გამო, რომ ასე ვთქვათ, ეს ბავშვთა პანსიონი იყო სახელმწიფო სკოლის ქვეშ, ძირითად პასუხისმგებლობას ეკისრება სწორედ სახელმწიფოს. იმას ვერ ვთქვით, ხო, ალბათ, რომ სახელმწიფოს არ ქონდა ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა პანსიონში, იმიტომ რომ არსებობდა ამის შესახებ სუმცირე სახალხო გამწვევის ყოველწლიური ანგარიშები, რომლებიც სისტემატიურად ხაზგასმით ამოდენდნენ, რომ არ შეეფერება თქვათ პანსიონში არსებული მდგომარეობა იმ სტანდარტებს და იმ პირობებს, რასაც მე არ ვაყოფილებდი ეს დაწესებულება. საინტერესო არის, როგორ ხედავთ თქვენ, რატომ არ ჰქონდა სახელმწიფოს რეაგირება? ეს არის უბრალოდ, ასე ვთქვათ, გულგრილობა, თუ ეს არის ვთქვათ გამიზნულად გარკვეული ჯგუფის მფარველობა, ან არ ვიცი, რას უკავშირებთ ზოგადად ამ საკითხს? პირველ რიგში იმ განცხადებებიდან და დამოკიდებულებებიდან და გადადგმული ნაბიჯებიდან გამომდინარე, რაც ამ საქმესთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ და ვნახეთ, რა თქმა უნდა მაღალი ეჭვი არსებობს, რომ მიკერძოებული იყო სახელმწიფო ამ შემთხვევაში. ეს იყო კონკრეტულ პირებთან მიმართებით თუ ზოგადად ინსტიტუციასთან მიმართებით, ეს ალბათ ნაკლებად მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ფაქტი არის, რომ ბავშვების ინტერესები სახელმწიფომ არაერთგზის დაარღვია ამ საქმესთან მიმართებით. თუმცა ზოგადად სახელმწიფოში ბავშვთა უფლებების დაცვის ხარისხი არის ძალიან დაბალი და ამას მეტყველებს სხვა საქმეებიც, რომელიც საქართველოსთან დაკავშირებით არის მიღებული გადაწყვეტილება, მათ შორის არის ორი წლის წინ სხეულებრივი დასჯის საქმეზე საქმე გაეროს ბავშვის უფლებათა კომიტეტის მიერ გამოტანილი გადაწყვეტილება, რომელიც ეხება ბაღში ბავშვების მიმართ ფიზიკურ ძალადობას, სადაც ასევე ეფექტური გამოძიება არ ჩატარდა. ამიტომ მთლიანობაში თუ შევხედავთ ანგარიშებს და შეფასებებს, რა რეკომენდაციებია სახელმწიფოსთან დაკავშირებით გაცემული ბავშვთა უფლებების კუთხით და ძალადობისგან დაცვის კონტექსტში, რა თქმა უნდა, ზოგადად ეს მიმართულება არის ძალიან სუსტი და პრობლემური. ნაკლებად არის ორიენტირებული სახელმწიფო, რომ ებრძოლოს ბავშვთა მიმართ ძალადობას და შესაბამისად ეს ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი და შედეგი არის. ეს გადაწყვეტილება არ ეხება მარტო ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონს, ეს ეხება ყველა ბავშვს. ამ გადაწყვეტილებით ყველა სისხლის სამართლის საქმეზე, ყველა ძალადობის შემთხვევაზე ეს ერთგვარი გაიდლაინი არის, რა უნდა გააკეთოს მინიმუმ სახელმწიფო იმისთვის, რომ ბავშვის უფლებები არ იყოს დარღვეული. ეს გადაწყვეტილება ყველა სხვა ბავშვსაც დაიცავს ამ ქვეყანაში. ეს მოუწოდებს ამ გადაწყვეტილებით სახელმწიფოს, რომ ებრძოლოს დიდი ზომის ინსტიტუციებს და ზოგადად ინსტიტუციებში ბავშვების ყოფნა ყოველთვის მაღალ რისკთან არის დაკავშირებული, რომ ოჯახური ამ საქმეში, მათ შორის ოჯახური ცხოვრების უფლება, ოჯახურ გარემოში ცხოვრების უფლების დარღვევაც დაადგინა გაეროს ბავშვის უფლებათა კომიტეტმა და სახელმწიფოს მოუწოდა, რომ ყველა სხვა შემთხვევაშიც, როდესაც ბავშვები სახელმწიფო ზრუნვაში იმყოფებიან, ხედოს და შეაფასოს ბავშვების იქ ყოფნის აუცილებლობა არის თუ არა და თუ არის იმის შესაძლებლობა, რომ ბავშვები ოჯახში დაბრუნდნენ, რა თქმა უნდა ამას უპირატესობა უნდა მიანიჭოს სახელმწიფომ და ამას ვერ გადაწონის სხვა ინტერესი, რა თქმა უნდა. აი, ეს ძიმე ფორმები, რა ფორმებითაც რა ხდებოდა, ასე ვთქვათ, ბავშვების მიმართ მოპყრობა, კომიტეტიც აღნიშნავს, რომ თქვენს მიმართულებაშიც ძალიან ხაზგასმული წერია, რომ არის არ არის ასე ვთქვათ ერთჯერადად გარკვეული სახის ტკივილის მომყენებელი, არამედ მთელი ცხოვრების ბოლომდე, ასე ვთქვათ, ადამიანებზე ახდენს გავლენას მსგავსი სახის
გამოცდილება, ხო? საინტერესო არის თქვა, თითქმის 3 წელი გავიდა, უკვე გავიდა პრინციპში 3 წელი 2021 წლის შემდეგ, როდესაც გახმაურდა ეს მინაზმის ბავშვთა პანსიონის საკითხი. საინტერესო არის თუ არის უკვე შეფასებული გარკვეულწილად თქვა ის ზიანი, რა ზიანიც ბავშვებს მიადგათ, იმიტომ რომ გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტი ასევე აღნიშნავს, რომ უნდა მოხდეს ამ ზიანის კომპენსაცია ბავშვებისთვის, როგორც არ ვიცი, შესაძლოა ფინანსური კუთხით, შესაძლოა რეაბილიტაციის მხრივ. თუ არის ეს ზიანი შეფასებული და თქვა რა სახის კომპენსაციაზე არის დღეს საუბარი. დავა ზუსტებით გარემოებას, რომ გადაწყვეტილება გულისხმობს როგორც კომპენსაციას ან მატერიალური სახით, აი ამ ბავშვებისთვის 21 ბავშვზე არის საუბარი, ასევე რეაბილიტაციას, ანუ ეს ერთმანეთს ალტერნატივა არ არის. სახელმწიფომ კომპენსაციას უნდა გადაუხადოს, იმიტომ რომ დაარღვია არაერთი უფლება ამ ბავშვების და ასევე მათ რეაბილიტაციაზე უნდა იზრუნოს. რაც შეეხება ზიანის შეფასებას, აქ ორ საკითხზე გავამახვილებ ყურადღება. სისხლის სამართლის საქმეში, რაცა ჩვენ ადვოკატებს არ მოგვეცა საშუალება, სრულფასოვნად ყოფილიყავით ჩართული დაზარალებული ბავშვების ინტერესების დასაცავად და მათ შორის არ მოხდა ბავშვების მიმართ მიყენებული ზიანის სწორად შეფასება და ეს ერთ-ერთი გარემოება, რაზეც უთითებს კომიტეტი. თქვენ ნახავთ წერს, რომ ექსპერტი, რომელიც ჩატარდა ბავშვებთან მიმართებით, სტანდარტებს არაკმაყოფილებდა. ამ ექსპერტიზების დიდ ნაწილში დაიწერა სახელმწიფოს მხრიდან, რომ ამ ბავშვებს ტანჯვა არ განუცდიათ. ანუ ის სისტემატური ძალადობა, უმძიმესი გამოცდილება, რაც ბავშვებმა გააზიარეს და რაც ბავშვებმა ისაუბრეს და იცის საზოგადოება, ჩათვალა სახელმწიფომ, რომ ეს ზიანის მომტანი ბავშვებისთვის არ არის. ალტერნატიული მტკიცებულებები ამის საწინააღმდეგო ცხადია, ჩვენ მოვიპოვეთ და წარვადგინეთ სისხლის სამართლის საქმეში, გამოძიებას ვუმტკიცებთ, რომ ეს არის უმძიმესი გამოცდილება ტანჯვის გამომწვევი ბავშვებისთვის, ამას ჭირდება შესაბამისი მართვა და იმიტომ რომ ჩვენ მიერ წარდგენილ მტკიცებულებებს, იმიტომ რომ ბავშვების მონათხრობს სათანადო წონა არ მიანიჭა სახელმწიფო, ერთ-ერთი ნაწილი პროცედურული თვალსაზრისით, პროცედურულ ასპექტში, მათ შორის ამიტომაც დაადგინა გაეროს კომიტეტმა. ამიტომ ეს საკითხები კიდევ უფრო უნდა კიდევ ახლიდან და შეაფასოს სახელმწიფომ და ჩვენ ადვოკატები ამ გადაწყვეტილებაზე დაყრდნობით აუცილებლად მივმართავთ სასამართლოს, ეროვნულ სასამართლოს და მოვითხოვთ აი ამ ყველა გარემოების გათვალისწინებით ბავშვების მონათხრობის, შეგროვებული მტკიცებულებების, მათ შორის ფსიქოლოგიური შეფასების დასკვნებით, რომელიც ჩვენ დამოუკიდებლად ჩავატარეთ და დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ ჩატარდა და წარვადგენთ ამ მტკიცებულებებს და მოვითხოვთ, რომ როგორც კომიტეტი ითხოვს, ეს იყოს ადეკვატური, სრულფასოვანი და სწრაფი კომპენსაციის გაცემა თითოეულ ამ ბავშვთან მიმართებით. დიახ. აი წერა საუბრობდით მიმდინარე გამოძიებაზე, რომელიც არაერთხელ აღნიშნა, რომ არის ძალიან არაეფექტური და არის გაჭიანურებული, იმიტომ რომ მიუხედავად ამდენწლიანი ესე ვთქვათ პერიოდის გასვლისა, კვლავ არის პასუხისგებლობაში მიცემული სპიდები, რომლებიც უშუალოდ არიან პასუხისგებელი ბავშვებზე ძალადობაზე. მაინტერესებს ვთქვათ დღეს თუ არის რაიმე სიახლე, ვთქვათ პროკურატურისგან თუ აქვს რაიმე პოზიცია, რა ეტაპზე არის გამოძიება, ან თუ არის რაიმე დამატებით საგამოძიებო პროცესები მიმდინარე და ზოგადად სახელმწიფოს პასუხისგებლობაზე ჩვენშელოთ, ასე ვთქვათ, სათხედოდ პასუხისგებლობას როგორ შეუძლია ვთქვათ სახელმწიფომ აიღოს ეს პასუხისგებლობა და ხო თუნდაც არ ვიცი უსკების დონეზე თუ ფიზიკური პირების დონეზე როგორ უნდა წასდგნენ ისინი სამართლის წინაშე. სამწუხაროდ გამოძიების ხარისხის დაბალ ხარისხზე უფრო სწორედ არაერთგზის საუბრობდით ამ გადაწყვეტილებამდე საქმეში ჩართული ადვოკატები. ჩემ ინფორმაციით მე კონკრეტულად უშუალოდ ერთ ბავშვს ვიცავდი, ჩვენი ორგანიზაცია ჯამში 7 ბავშვს იცავს და პრინციპში ერთი სისხლის სამართლის საქმე არსებობს და ამ საქმის ფარგლებში ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტობრივად გამოძიება გაჩერებული არის, გარკვეულ ეტაპზე გამოძიება გაჩერდა. ერთხელ მოგვეცა საქმის მასალების გაცნობის შესაძლებლობა, როგორც წესი ამაში ხელს გვიშლის, მათ შორის პროკურატურა, რომ წვდომა ჰქონდეს სრულფასოვანი საქმის მასალებზე, ჩვენი მოთხოვნები, შუამდგომლობები, რა ტიპის მტკიცებულებები უნდა იყოს მოპოვებული, უმეტეს შემთხვევაში არ დაკმაყოფილდა. ბუნებრივია, ამიტომ დაობდით, რომ ეს იყო არაეფექტური გამოძიება და ამაში დაგვითანხმა გაეროს ბავშვის უფლებათა კომიტეტი.
ახლა რა შეუძლია გააკეთოს სახელმწიფომ? ახლა სახელმწიფომ უნდა გამოძიება გააქტიუროს ამ გამოძიების გამოწვევა და პრობლემა მათ შორის ისიც არის, რომ არასწორი კვალიფიკაციით მიმდინარეობს გამოძიება. ეს არის ძალადობის, ერთჯერადი ძალადობის აქტს გაუტოლა სახელმწიფომ და ყველაზე მსუბუქი მუხლით მიმდინარეობს გამოძიება, რაც ხანდაზმული არის უკვე, იმდენად გაჭიანურდა ეს პროცესები, რომ ამ მუხლით ხანდაზმულობის ვადაც გავიდა უკვე. თუმცაღა ეს არ იყოს სწორი კვალიფიკაცია, ამიტომ დაუყოვნებლივ კვალიფიკაცია უნდა შეცვალოს საქმეზე, საგამოძიება უწყება, წამების მუხლით უნდა წარიმართოს გამოძიება. ჩვენ ამას ვითხოვდით დღიდან ამ საქმეში ჩართვისა, გამოძიება უნდა ყოფილიყო წამების მუხლით, რაც ხანდაზმულობის ვადის გასვლას გამორიცხავს და შესაძლებელს გახდის იმპირების დასჯას, რომელთა სახელებს და გვარებს ეს ბავშვები ასახელებენ, კონკრეტული ადამიანების სახელებს და გვარებს ასახელებენ და უთითებენ, რომ მათი მხრიდან ხდებოდა სწორედ წამება და ამას ჰქონდა სისტემატური ხასიათი. ამ ადამიანების პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს. ეს ერთ-ერთი ვალდებულება არის, რაც დაავალა გაეროს კომიტეტმა, რომ გამოძიება უნდა ჩატარდეს ეფექტურად. ეფექტური გამოძიება ნიშნავს სწრაფად, სწორი კვალიფიკაციით, დაზარალებულების ჩართულობით და რა თქმა უნდა უნდა მოხდეს ამ პირების პასუხისმგებლობაში მიცემა. და ბოლოს კითხავთ, მუდმივად საუბარი იყო, რომ უნდა მოხდარიყო მსგავსი დაწესებულებების დეინსტიტუციონალიზაცია და ეს პროცესი თითქოს დაიწყო გასულ წლებში, რომ ვთქვათ, ბავშვები გადაყვანილი ყოფილიყვნენ უფრო ოჯახური ტიპის მცირე ზომის დაწესებულებებში, სადაც არ იქნებოდა ასე ვთქვათ, ხო, ისეთი რისკები, როგორიც ასეთ დაწესებულებებში არის. სახალხო დამცველის ანგარიში 2023 წლის შესახებ ადამიანის უფლებების მოურავების შესახებ წერია, რომ დაახლოებით 9000 ძალი იყო დარჩენილი ნინოწმინდის ბავშვთა სახლში და მათი ასე ვთქვათ ოჯახთან მიახლოებული გარემოში გადაყვანის პროცესი იყო ძალიან გაჭიანურებული. მაინტერესებს, აი თუ ჰქონდათ შესაძლებლობა და საშუალება, რომ ვთქვათ, მოგხდინათ რაიმე სახის მონიტორინგი, რა ხდება დღეს, დღევანდელ დღეს ნიუზილის ბავშვთა სახლში, რამდენი ახსნაზე რჩება და ზოგადად როგორი არის მათი, ასე ვთქვათ, მდგომარეობა, იმიტომ რომ მათ ნაწილს შესაძლოა პაუწოდეს ისეთ გარემოში ცხოვრება და იმ ადამიანების გარემოში ცხოვრება, რომლების პირობებშიც ვთქვათ, გასულ წლებში სხვა ბავშვები მძიმე სტრესის და ფიზიკური ძალადობის ქვეშ იყვნენ. ამ ნაწილში მონიტორინგის განხორციელება სახალხო დამცველის აპარატი ახორციელებს. ჩვენ ამ დავაში წარმოადგენდით მხარეს სახელმწიფოს წინააღმდეგ. PHR იყო ბავშვების ინტერესების წარმომადგენელი გაეროს ბავშვის უფლებათა კომიტეტში, სადაც მოწინააღმდეგე მხარე იყო სახელმწიფო. შესაბამისად ჩვენ ამას როგორც ადვოკატები ამ საქმეს ამ მიმართულებით ვაწარმოებთ, არა როგორც ზოგადად მონიტორინგის განმახორციელებელი ორგანიზაცია. რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივად ვცდილობთ, რომ ინფორმირებული ვიყოთ არა მხოლოდ ნინოწმინდის პანსიონში, არამედ ზოგადად ინსტიტუციებში ბავშვების უფლებრივი მდგომარეობის შესახებ. ყველა ასეთ შემთხვევას, რომელიც ჩვენთან შეტყობინება შემოვიდა შესაძლო დარღვევის შესახებ, ბუნებრივი ამაზე ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ვრეაგირებთ. ვაქვს რა თქმა უნდა მცდელობა და ჩვენ ყველა სხვა ბავშვთან კომუნიკაციის შეხვედრის იურიდიული დახმარების შეთავაზების მცდელობა ჰქონდა, თუმცა ამაში სახელმწიფომ ხელი შეგვიშალა. არ მოგცა შესაძლებლობა ყველა ბავშვთან კომუნიკაცია შემდგარიყო სამართლებრივ დახმარებაზე, რაზეც მათ შორის გადაწყვეტილებაში ვუთითებ, გაეროს კომიტეტშიც ვუთითებდით, რომ ეს ერთ-ერთი ხელშემშლელი გარემოება იყო. ასეთ რთულ პირობებში მაინც შევძელით გარკვეული რაოდენობის ბავშვებთან კომუნიკაცია და შემხებლობა, თუმცა ეს გადაწყვეტილება უნდა გავრცელდეს ყველა იმ ბავშვზე, რომელიც რაიმე ფორმით ნინოწმინდის პანსიონში დაექვემდებარა რა არასათანადო მოპყრობას, მიუხედავად იმისა, თუ რა პერიოდი არის გასული. შეიძლება ეს ვერ რეალიზდეს სისხლსამართლებრივ საქმედ და კონკრეტული პირების პასუხისმგებლობა ვერ დადგეს ხანდაზმულობის ვადიდან გამომდინარე, თუმცა გამოძიება ამაზე აუცილებლად უნდა ჩატარდეს. ამას კომპენსაციის გაცემა ამ ნაწილში უნდა უზრუნველყოს სახელმწიფომ და უნდა უზრუნველყოს ყველა იმ ზომის გატარება, რაც დაავალა გაეროს კომიტეტმა. პრევენცია და პრევენციის მექანიზმის გამ მართვა
სხვადასხვა, რომელიც ქვეყანაში დღის მდგომარეობით არ არსებობს. თქვენ გადაწყვეტილებაში ნახავდით, რომ მათ შორის მიუთითა კომიტეტმა, რომ უზრუნველყოს დამოუკიდებელი ორგანოს მიერ მონიტორინგის განხორციელება და ამ მონიტორინგის განმახორციელებელ ორგანოს ხელი არ უნდა შეეშალოს მუშაობის პროცესში, უნდა დანერგონ საჩივრის მექანიზმები ბავშვებისთვის, რომ იქ ინსტიტუციაში ყოფნის დროს ბავშვს შესაძლებლობა ჰქონდეს იდაოს და მიმართოს, შეატყობინოს ძალადობის შესახებ და დაწესებულებას ჩვენ ვისმენდით ბავშვებისგან ისტორიას, რომ მათ არც ტელეფონთან ცდომა ჰქონდათ, არც ინტერნეტთან. იმ შემთხვევაში თუ შეტყობინებას გააკეთებდნენ, უფრო მეტი მძიმე ფორმით ძალადობის მუქარეს ადრესატები იყვნენ და გაეროს კომიტეტი უთითებს, რომ სწორედ მაშინ მოხდა შეტყობინება ძალადობის შესახებ, როდესაც ბავშვების დიდმა ნაწილმა დატოვა დაწესებულება. ეს იმას ნიშნავს, რომ იქ ყოფნის დროს ბავშვები ძალადობაზე ვერ საუბრობდნენ. ეს მექანიზმი ეხება, ამ მექანიზმის დანერგვა არა მხოლოდ ნინოწმინდის პანსიონს, არამედ ყველა ინსტიტუციას, ყველა დაწესებულებას, მათ შორის აი თვალსაჩინო რომ იყოს, ეხება მათ შორის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებს, სკოლებს, ნებისმიერ დაწესებულებას, სადაც ბავშვი გარკვეულ წილად მომსახურებას იღებს, ან სადაც ბავშვთან შემხებლობაში უწევს ინსტიტუციას ან ორგანიზაციას. მადლობა ძალიან დიდი საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს და სმენელს შევახსენებ, რომ საუბრობთ ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონის შესახებ, რომელთან დაკავშირებითაც პარტნიორობა ადამიანის უფლებები გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტში შეტანილი საქმე მოიპოვა სახელმწიფოს წინააღმდეგ და საქართველოს დაუდგინა დარღვევა. საუბრობთ იურისტთან, ანა თავხელიძესთან ერთად. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, ანა, და დაგემშვიდობები წარმატებებისთვის. დიდი მადლობა თქვენ.